წარმოვადგენი დედაქალაქის ბიუჯეტის 9 თვის შესრულება, რომელიც ხელს აწერს ბატონი გიორგი უგულავა და გავუშიფრე საზოგადოებას მის მიერ 5.230.000 ლარის ოდენობით სარეზერვო ფონდიდან გახარჯული თანხები და ეს არის არ უმეტესობად არამიზნობრივად გახარჯული თანხები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისათვის თუ ამ ხელისუფლებისთვის ეგრეთ წოდებული მომღერალი საზოგადოებისთვის თუ არასამთავრობო ორგანიზაციების იგივე მასმედიისთვის გაცემული თანხები რომლებიც ასეულ ათასობით ლარს შეადგენს და მე მოვითხოვ საქართველოს პრეზიდენტისგან მოვითხოვ იუსტიციის მინისტრისგან ადეიშვილისგან რომ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაიწყოს სასწრაფოდ მოკვლევა